მოგესალმებით, მეგობრებო. დღესაც წარმოგიდგენთ ჩვენი ბორდგეიმის ახალ წევრს, რომელიც გახლავთ ჩვენი Kickstarter სამყაროში ხეტი არის მესამე შედეგი. ეს არის Endless Winter Paleoamericans. მისი დიზაინერი გახლავთ სტენ კორდინსკი, ხოლო არტისტი მიკო, გამომცემლობა კი ფანტაზია გეიმსი. ამ თამაშის თამაშეულია 1.4 თამაშეს, 60 წუთამდე გრძელდება თითოეული სესია და 12 პლუსი აქვს ასაკი. ეს თამაში, როგორც ვთქვით, არის Kickstarter ექსკლუზივი. თავისთავად ცოტა დიდი არის ხუთიც. თუ თქვენ იყიდით ამ თამაშს უკვე retail ვერსიაზე შედარებით ნაკლები სიდიდის იქნება ხუთი. ძალიან კარგი დამუშავება არის ზედაპირისა და ძალიან ბევრი საინტერესო რამ შეგხვდებათ ამ თამაშის უბრალოდ unboxing-ის დროსაც. ჩვენ არ ქონია ამ თამაშის unboxing-ი. თამაშის Kickstarter ვერსიას მოყვება ეს დიდი მატი, როგორც აქ ხედავთ, და ასევე რა თქმა უნდა ეს დამატებები, რომელიც აქ არის, ეს არის ancestor-ი, rivers and rafts-ი და cave painting-ი, ასევე პატარა მოდული, მამონტის მოდული. დამატებით კიდე გვაქვს კიდე სამი მოდული, ეს არის canine familiar-ები, ეს არის ceremonial grounds-ი და ეს არის aurora borealis-ი, ხოლო თვითონ საბაზისო თამაშს core box-ში აქვს ორი მოდული, ეს არის glacier-ების მოდული და ეს არის rest action-ის მოდული. Retail version-ზე თქვენ თუ შეიძლება ამ თამაშს გეკრიბოთ ესეთი ბორდი, პატარა ბორდი, რომელზეც უბრალოდ განათავსებთ შესაბამის მოქმედებებს, შესაბამის action-ები დატანილი იქნება და გაცილებით პატარა ადგილს დაიკავებს თქვენს სათამაშო მაგიდაზე. მოყვება თავისთავად hunting grounds, ანუ სანადირო ლოკაციები და ეს idol-ის ტრეკი, რომელზეც უნდა გადაადგილდეთ და გადაიყვანოთ თქვენი იდოლები. ყუთში გვაქვს ესეთი კარგი მოფიქრება თითოეული მოთამაშის ყველა კომპონენტი ჩადებულია ესეთ მომზადებულ ყუთში და პირდაპირ შეგიძლია თქვენ რომ ეგრევე ამოიღოთ და დაიწყოთ თამაში, რაც ძალიან ამცირებს თამაშის გაწყობის დროს. აი ესე ჩალაგებულია ყველა კომპონენტი ამ პატარ-პატარა ტრეებში, რაც ძალიან კარგი რა თქმა უნდა. 4 ესეთი ადი არის პლანშეტი თქვენი მოთამაშის, რა თქმა უნდა, ბოლეიერი და გარდა ამისა აი ესეთი ფიგურებიც მოყვება თამაშს. retail version-ს არ ამგონია რომ ქონდეს ეს ფიგურები, რომ თვაში ნუ მე არ ვიცი რა მინახავს retail version-ია, მაგრამ ნუ ეჭვი მაქვს რომ ესეთი რაღაცები მას არ ექნება. ასევე retail version-ს მოყვება ესეთი კომპონენტები, რომლებიც საკმაოდ კარგი კომპონენტებია თუნდაც retail version-ისთვის, ხოლო Kickstarter exclusives აქვს ესეთი რეზინის დიდი მყარი ფიგურები, რომლებიც ნუ განსხვავდება შესაბამისად ექსკლუზივის მუღამით, ეგ არის უბრალოდ რომ განსხვავებული იყოს და ექსკლუზიური იყოს რაღაც. პრობლოგი ძალიან კარგად გამოიყურება, შვენიერი დასრულება აქვს, თვითონ ფურცლებს, ანუ ძალიან ხარისხიანი ფურცლებია, საკმაოდ მარტივი რულბუქია, ასევე აქვს solo mode-ის რულბუქი, სადაც ნომადთან შეგიძლიათ პაიკრობა, ხოლო რაც შეეხება ამ ფიგურებს, ისინი ესე გამოიყურებიან. ძალიან კარგად და ძალიან დეტალიზებულად არის მოცემული, თუმცა სულ ხუთი არის ეგეთი ფიგურა, თუ არ ჩავთვით, რა თქმა უნდა, მამონტის მოდულზე გამოყოლილ თვითონ მამონტის ფიგურას. ეხლა რა შეიძლება თვითონ თამაშს. ამ თამაში ჩვენ ვართ ჩრდილო ამერიკის მაცხოვრებელი ტომები, პალეოლითის ხანაში და ვთქვით, რომ ჩვენი კლანი, ჩვენი ტომი გავაძლიეროთ, ვეცადოთ სხვადასხვა კარგი საინტერესო ადგილები მოვიძიოთ ტომისთვის, მოგვიწევს სხვადასხვა ტერიტორიების ათვისება, მიგრაცია აუცილებელი იქნება, იმიტომ რომ ნუ სიცივე და ყინვა უფრო მეტ და უფრო მეტ ტერიტორიებს უსარგებლოს გახდის ცხოვრებისთვის, ასევე რა თქმა უნდა წმინდა ქვები უნდა შემოვიტანონ ჩვენს ტომში, უნდა თაყვანისმცემლობა სხვადასხვა რაღაც, ნუ რა ვიცი, კერძოდ თაყვანისმცემლობა იყო მაშინ მაინც და სხვადასხვა მოვლენებს სამყაროში და თავისუფლად ტომი უნდა გავაძლიეროთ, ამისთვის ინიციაცია დაგვჭირდება. ინიციაცია გულისხმობს რომ სხვადასხვა ტომის მაცხოვრებლები შემოვიყვანოთ ჩვენს ტომში და ასე ვთქვათ, ნუ დავასაქმოთ და ვიცო პროფილით გავუშვათ და გადავატრენინგოთ ასე ვთქვათ სხვადასხვა მიმართულებით. ასევე განვითარება დაჭირდება, შესაბამისად კულტურის ფარათების ხილვა დაგვჭირდება, რომლებიც აი აქ არის მოცემული, რომლებიც სხვადასხვა საინტერესო
მიღწევებს გამოსახავს ადამიანის ცხოვრებისა და განვითარებისა და ევოლუციისა. შემდეგ აქვს ასევე მიგრაციის სექშენები, რომლებითაც თავისთავად კარვები გადავადგილდებით და მერე უკვე ეს კარვები შეადგენს დიდ სოფელს და აუცილებელია რა თქმა უნდა ნადირობისთვის დროის დათმობა, რომელიც აი აქ არის მოცემული აი ამ სანადირო ადგილების ლოკაციით. სხვადასხვა ცხოველებზე მოგვიწევს ნადირობა, თუმცა არ არის აუცილებელი, რომ ეს ცხოველები მანდამაინც ასე ვთქვათ საჭმელად გამოვიყენოთ. შეგვიძლია, რომ ისინი ჩვენ მოვიშინაუროთ, რა ვიცი, უნდა ეგზე დაჩათვალოთ და მერე სერის კოლექციით ქულები დავიწეროთ, როგორც ამბარაცია მოცემული. ასევე მოგვიწევს, რა თქმა უნდა, ჩვენი აი ესეთი აიდოლების ტრეკზე წინ წასვლა, რაც უფრო პატივცემთ ჩვენს წინაპრებს, უფრო მეტი დაფასება გვექნება მთელი სხვა კლანების ფალში და ასევე რაც უფრო მეტ რესურს ავიღებთ და თამაშის ბოლოს გვექნება შესაბამისად მეტი გამარჯვების ქულასაც ავიღებთ. მოკლედ სამარტივად ეს არის მთელი ამ თამაშის იდეა. 4 რაუნდი გვაქვს, 4 თაობა, ასე ვთქვათ, 4 generation-ი, და generation-ებს შორის ხდება eclipse-ი, ანუ მზის დაბნელება. მოგეხსენებათ, თუ ეს სამყაროში eclipse-ი და მზის დაბნელება ითვლებოდა ძალიან რაღაც საოცარ აბონერ მომენტ, თუმცა პრინციპში დღესაც არაერთი ადამიანი აღიქმოს მას ასე და მოკლედ ეკლიფსი ამ თამაში არის ეგრეთ წოდებული ნუ ჰარვესტი, რაც არის სხვა ძველ ევროგეიმებში, აი იგივე პრინციპია აქაც, რაღაცებს ვიღებთ ჩვენის მიხედვით, რაც ჩვენ გავაკეთეთ აქტიური ფაზის დროს და ნუ ეს რაუნდები, ანუ 4 რაუნდი სულ 4 generation-ის ბოლოს მისაც მეტი ქულა ექნება, ის გამოიმარჯვებს თამაში თავისთავად. მაგრამ ეკლიფსი არ არის მარტივი ჰარვესტის თემა, ამ თამაშს განსხვავებს ის სხვა თამაშებისგან, რომ თქვენ ეკლიფსს ფაზა შეგიძლიათ თქვენ თუნ დაამოდიფიცირო სხვადასხვა მოქმედებების განხორციელებით. ზოგადად თუ დააკვირდებოდეთ ალბათ ამ თამაშს, ძალიან ბევრი სხვა თამაშისგან აქვს აღებული სხვადასხვა იდეები, თავისთავად არის მუშის განთავსება, 3 მუშაკავს ეგრეთ წოდებული, 2 ტომის მაცხოვრებელი ასე თქვა და 1 ტომის ბელადი, პლუს არის ბარათების მენეჯმენტი, დეკბილდინგია, რაც უფრო კარგი ბარათები გვაქვს, მით უფრო მეტი მოქმედების განხორციელება შეგვიძლია. პლუს არის არეა კონტროლი, როგორც აქ ხედავთ, სხვადასხვა 6 კუთხედებია, ანუ ჰექსაგონები და ამ ჰექსაგონებზე მის ხედავთ, ვინ აკონტროლებს იმ ჰექსაგონს მიიღებს შესაბამის ბონუსებს, რომელსაც ხედავთ აქ დატანილს. ამის გარდა გვაქვს კიდე ეგრეთ წოდებული, ნუ ტაილ პლეისმენტი არ არის, მაგრამ გვაქვს ძალიან მეგალითების აშენება მოგვიწევს აი ამ ლოკაციაზე და მეგალითები, ნუ შეგვიძლია ესე ვთქვათ, რომ რაღაც ისტორიის დაწერა, ქვეებს ვდებთ, ამ ქვეებზე ამოტვიფრულია სხვადასხვა იეროგლიფები და თავისთავად ასე გადავწერთ ჩვენ შემდეგ თაობებს, ჩვენს მონაპოვარს და მიღწევებს და მეგალითების ჩასმაც აქ ერთ-ერთი მექანიკა იქნება, რაც მნიშვნელოვანი მომენტია ამ თამაში, ასევე სერის კოლექცია აი ამ ბარათების შეგროვებით. მოკლედ, როგორც ხედავთ, ძალიან ბევრი მექანიკა უკვე თამაში საბაზისოშიც კი და დამატებით ახლა მე ჩვენ გაჩვენებთ იმ სამ მოდულს, რომელიც თქვენ შეგიძლიათ ეგრევე თამაში პირველივე core box-თან ერთად ინტეგრირება მოახდინოთ ამ მოდულებს და თუმცა სიმართლე გითხრათ, დარწმუნებული არავარ, რომ retail ვერსიაზე ეს მოდულები იქნება გაყიდვაში. მე როგორც ახსოვს, Canary Familiarებსი საერთოდ ექსკლუზივი იყო, თუმცა დავიჯდნენ ფალად. Ancestors Expansion-ი ცვლის, ვთქვათ, საბაზისო ბარათებს, რომელიც თქვენს ნახეთ ქვემოთ და შემდეგში უფრო დეტალურად გავივლით. აქ იწვება უბრალოდ ბარათები, ასე როგორც ცხოველების ისე tribe member-ების. Rivers and Raft-ი ცვლის აი ამ boards, ემატება დინარე და რაღაც ისეთი ლოკაციები, რომელზეც მიღწევა, რომელზეც მისვლა და რომელზეც კარვების ჩადგმა, რომელზეც სოფლების ჩადგმა, რაღაც მნიშვნელოვან ბონუსებს მოგვიტანს და cave painting-ი არის ძალიან საინტერესო მოდული, რომელსაც შემოაქვს კედლების მოხატვის მექანიზმი, ვიღებთ რაღაც სურათებს, ვთქვათ, ვეფხვის სურათს და თუ ვეფხვის სურათს ჩვენ რაღაც მოქმედებებით მოხაზავთ თითოეული მოხაზული სექტორებში, ჩვენ მივიღებთ შესაბამის დამატებით ბონუსებს და ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო თემა არის. ხოლო აი ამ მამონტის მოდული ესეც კარგი რამ არის, ცოტ ბევრს არაფერს არ ცვლის, მაგრამ ნუ საინტერესო ინტერაქციის შესაძლებლობას იძლევა ისე სხვა მხრივ საკმაოდ ევრო სტილის მიმართულების თამაში. მამონტის მოდული საშუალებას გაძლევთ, რომ უფრო მეტად ინტერაქციული გახადოთ ეს თამაში. ესე როგორ ვთქვით, 4 რაუნდი, 4 generation-ი გვაქვს და თამაში როცა ვიწყებთ, ვიღებთ აი ამ ბარათებს, რომლებიც განგვიშვასო ჩვენ საწყის რესურსებს. გვაქვს ჩვენი პლანშეტი, პლანშეტზე განთავსებულია ჩვენი 4 კარავი, მეხუთე კარავი ყოველთვის იქნება ცენტრალურ ლოკაციაზე განთავსებული ბორდისა და ასევე 3 სოფელი, მეგალითის ტაილები
სამი ლოკაცია წინდაქვეებისთვის და აქ ჩვენი ორი მთავარი რესურსი, საჭმელი და კრაფტი, ანუ იგივე რავი, შეგვიძლია ჩახუშოთ ან ნაჯახად მიიჩნიოთ, მაგრამ რეალურად ხელობა არის, ანუ რამდენად მოხერხებულია თქვენი ეს ტომი. ასევე გვაქვს საწყისი ბარათები, ეს ვული რაინო და ვული მამონტი, და აქ ნიხედავთ, რომ ციფრებია დატანილი, რომელიც გეუბნებათ რამდენი არის ესეთი ბარათი თამაში სულ, ხუთი მამონტი არის სულ თამაში და შესაბამისად გეუბნებათ, რომ თუ ორი მამონტი გაქვთ, ანუ ორი და მეტი, უკვე ხუთგულად გაზდებთ, არ აღნიშნულობა რამდენი სტრატეგია ექნებათ, უბრალოდ ორზე მეტი ახალსაც ვერ დაიწყებთ, ეს მნიშვნელოვანია, რომ იცოდეთ ამ თამაში, და აქ მარტორქა 10-ა სულ და 4-ზე უკვე 10 ქულა, ამიტომ მეორე სეტის დაწყებას აზრი არ აქვს, ანუ ერთ სეტი მოვჭი და მეორე დავიწყე, ეგრე ამ თამაში არა გვაქვს. მოკლედ, საწყისი რესურსები გვაქვს, საწყისი ცხოველი ფარათები გვაქვს და ასევე ერთი საწყისი დამატებითი ფარათი გვაქვს, აი ეს ნიშანი შესაბამება კლანის ფარათების შესაბამის ნიშნებს, რომლებიც აი აქ არის დატანილი. ფარათების მოწყობისას სულ ჩვენი საწყის ფარათები გვაქვს თავისთავად ხელში, საწყის ფარათებში გვაქვს ხოლმე აუცილებლად ერთი tribeswoman-ი, ერთი brave-ი, მერე ის ფარათი, რომელიც მოხდა ჩვენი საწყისი რესურსების ფარათმა, და პლუს თავისთავად გვაქვს tribesmen-ები, რომელიც სტანდარტული ბარათია და ორი სტანდარტული culture ბარათი, ორი კულტურული ბარათი. დამატებით ბარათები აქა გვაქვს, ანუ სულ ჩვენ საწყის ბარათებში ყველას აქვს სტანდარტულად ეს ორი ბარათი, აქვს 6 tribesmen-ი და აქვს ორი კულტურის ბარათი, ყველა მოთამაშეს ერთ და იგივე. მაგრამ მიხედვით, რომელი საწყისი რესურსების ბარათია მოგვივა, ერთ დამატებითი პერსონაჟი გვეყოლება. ამით ვიწყებთ თამაშს, ხუთ ბარათი გვაქვს ხელში და მერე უკვე იმის მიხედვით, რა მოქმედებს განახორციელებთ, ჩვენ ბარათები დაგვეხმარება რაღაც რაღაცეებში. როგორც ვთქვი, თავი რესურსები არის ეს ორი, თუმცა იმისთვის რაღაც მოქმედებები გავაკეთოთ, უნდა დავხარჯოთ ეს labor point-ები, ანუ მუშახელის ან შრომა უნდა ჩავდოთ რაღაც მოქმედებების განხორციელებაში და აი ეს ხელი მაგას ნიშნავს უბრალოდ, აი ჩათვალეთ, რომ იგივე, ну, ფულია რესურსი ერთ-ერთი კიდე დამატებითი და ძალიან მნიშვნელოვანი ამ თამაში. ანუ როგორც ვთქვი, სულ სამი მოქმედება შეგიძლიათ გააკეთოთ თქვენ სვლაზე, იმიტომ რომ სამი მუშაკავთ სულ და სულ არის 4 ლოკაცია ბორდზე, რომელზეც თქვენ შეგიძლიათ გავუშვათ თქვენი მუშები. ყოველთვის როცა იწყებთ თამაშს, პირველი შეგიძლიათ ითამაშოთ კულტურის ბარათი, ანუ ისე უფასოს და რაღაცა გააკეთოთ. მაგალითად, ჩვენ შემთხვევაში ახალ კულტურის ბარათი ხელში მოგვივიდა, შეიძლება გვაქვს რომ ერთი საჭმელი გადავაგდოთ და ავიყვანოთ ერთი ბარათი აი ამ დასტიდან და გავუშვათ ჩვენ დისკარდ ფაილში. ეს ხუთივე ტრომის ახალი წევრი არის თითო 10 წარმომადგენლები, ანუ ამ დასტაში სულ იქნებიან უხუცესები, ანუ ელდერები ეგრეთ წოდებული, ამ დასტაში სულ იქნებიან შამანები, ამ დასტაში სულ ფათფაინდერები, ამ დასტაში სულ ჰანტერები და ამაში სულ კრაფტერები. ანუ ერთ და იგივე ბარათები უბრალოდ ბევრი არის ოდენობაში და შესაბამისად, ნუ ეს ნიშანი აღნიშნავს იმას, რომ აიღეთ ერთი ბარათიო და ჩააგდეთ დისკარდ ფაილშიო. იმიტომ რომ ზოგიერთი ნიშანი პირდაპირ გეუბნებათ, რომ როდესაც ბარათს აიღებთ, ხელში დაიკავეთო. Ну, დაუშვათ კულტურის ბარათი, ვითამაშეთ ჩვენ სვლაზე. გადავიხადეთ ერთი საჭმელი. წამოვეთ აი ამ პლანშეტზე ქვემოთ, აიღეთ ერთი ბარათი, ნუ ამ დროში არ აქვს მშვენიერო, მაგრამ აიღოთ აი ეს ბარათი. თქვა, სიტყვაზე თქვა, წამოვიღეთ ჩემს დისკარდ ფაილში და ეხლა მე შემიძლია ვითამაშო. თამაშისას მოვკიდებ ერთ-ერთ ჩემს პერსონაჟს ხელს ან ჩემ ლიდერს ხელს და წავიყვან 4 შესაძლო ლოკაციიდან ერთ-ერთზე. ლიდერი რატო არის განსხვავებული, გარდა იმისა, რომ ფიგურა განსხვავებული, აქ თავის ბარათი და რაღაც კონკრეტულ ძალას აკეთებს ხოლმე. თუ ლიდერის ფიგურა მიგავთ და ლიდერის ფიგურას აკეთებთ მოქმედებას. მაგალითად, ეს ლიდერი Chief Thunderpaw, ეუნებათ, რომ თუ გადაგდეთ ერთ ნაჯახს, მიიღებთ სამ საჭმელს. აქეთ მეორე ლიდერი გეუბნება ეგეთ რაღაცას, რომ ეს არის Chief Taskbreaker-ი, როდესაც წახვალთ კონკრეტულ ლოკაციაზე, მიიღებთ 2 საჭმელს. ესე გამოიყურება Taskbreaker-იც. შესაბამისად, მოდი ნახოთ ახლა რომელი ლოკაცია რა შვება. პირველი არის ინიციაცია, როგორც ხედავთ, ყველა მოქმედება იყოფა სამ სხვადასხვა ფერად. პირველი ზედაფერი არის თეთრი ფერი და იქვე გვაქვს უსასრულობის ნიშანი, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ზედა ექშენი შეგიძლია რამდენჯერაც გინდა ინდენჯერ გააკეთოთ, ანუ რამდენჯერ სულ გაქვს იმდენჯერ გააკეთოთ. ეს არის, რომ გადაიხდით ერთ ნაჯახს და ერთ ბარათი თამაშებთ, რომელიც მოგცემ თქვენ ერთ labor points. აი ამას და თუ ითამაშებთ ამას, რამდენსაც ითამაშებთ ეგეც, იმდენ ბარათს აიღებთ. აი ამ ტომის სულაცხოვრებელთა დასტებიდან და აიღეთ, დაიკავებთ ხელში. ოღონდ ეს ბარათები ერთ და იგივე არ უნდა იყოს. ანუ შესაბამისად, სულ 5 შეგიძლიათ ეგეთ რაღაც გააკეთოთ, 5 ბარათი შეგიძლიათ აიღოთ და
ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სხვა დეკბილდერებისგან განსხვავებით, ამ შემთხვევაში ეს მოქმედება გაძლევთ ხელში პირდაპირ რამ ბარას, რაც ძალიან კარგი რა თქმა უნდა. განაც შეიძლება აიღოთ ბევრი labor point-ები, მაგალითად, თუ დავაკვირდებით აი ამ ბორბარაც tribes women-ის და brave-ის გვაძლევს 1-1-1-ს, ანუ ორი ბარა თუ ვითამაშებთ, უკვე 3-ია და თითოეულ ბარაც ქვემოთ აქვს მითითება, რა მოქმედება შეგვიძლია გააკეთოთ თუ ამ ბარათებს იყენებთ არა ეკლიფსის ფაზაზე. მაგალითად, brave-ი კიდე დამატებით 1 labor-ს გაძლევთ, ხოლო tribes women-ი თუ გადაიხდით 1 საჭმეს 1 ჩაქუჩს მოგცემთ, რაც საკმაოდ კარგი არის. ქვედა ნაწილები ბარათებისა გამოიყენება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ეს ბარათები თქვენ გამოიყენეთ ეკლიფსის ფაზაში. ასე რომ დავუშვათ ეს სამი ბარათი თამაში, 3 labor დამიგროვდა პლუს 1 labor დამიგროვდა, მე თქვათ გადავიხადე 1 ჩაქუჩი და ავიღე 1 საჭმელი და ავიღე 1 ჩაქუჩი და ამითი მე გამომივიდა სულ 4 labor აღებული, დავხარჯე ჩემი პლანშეტიდან 2 labor და მივიღე სამამისად თქვათ 2 ბარათის აღების უფლება, ავიღე 2 რომელიღაც ბარათი რა მნიშვნელობა და დავიკავე ხელში. შემდეგ რასაც ვაკეთებ, ეს ეგრეთ წოდებული ბეჟი ფერი, ეს არის უკვე ერჯერადი მოქმედება, ანუ ერთ საჭმელს შემდეგ გადავიხადო და კიდე ერთ ბარათი აიღო, ჩავიდო ჩემს დისკარდ ფაილში და მე ერთი ბარათი ჩემი ხელიდან ან ჩემი დისკარდ ფაილიდან შემიძლია დავმარხო, ასე ვთქვათ, მას, ნუ, ჩვენი ტომი საკმაოდ დიდი არის, რა თქმა უნდა, ყავს ხანდაზმული ადამიანების და ნუ გავიდა რა დრო გამოხდა და ერთ-ერთი ჩვენი ტომის მაცხოვრებელი უნდა ამოვიდო აი ამ დასტის ქვეშ. ანუ ყორღანი ავაშენე მოგეთა დავასაფლავე. შესა ეს არის სტანდარტული მექანიკა დეკბილდინგში, ანუ დაქეიობა ბარათის, ანუ ხელის გაცარიელება, სუსტი ბარათების გადაგდება და ძლიერ ბარათების დატოვება ხელში. შესაბამისად ერთ ბარათი ავიღე, ამოვდე ქვეშ და ეს არის ჩემი დამარხული ტომის წევრი. მესამე ექშენის ლოკაცია, რომელიც ჩანს აქ, არის მხოლოდ ერჯერადი და მხოლოდ მას შეუძლია აიღოს ვინც პირველი შემოვა ზოგადად ამ მოქმედებაზე რაუნდის განმავლობაში. ამ შემთხვევაში ეს ნიშნავს, რომ კიდე ერთი პერსონაჟი შეგიძლია დამარხო, ასე ვთქვათ, და მე აიწიო რომელიმე ერთ-ერთ ტრეკზე აიდოლის აი ამ დიდი ტრეკერისა. ორი მიმართულება გვაქვს, მარცხენა და მარჯვენა. შესაბამისად, აი ეს ხარეს, ეს არის რესურსების მიმართულება და ეს გვეუბნება, რომ იმის თამაშის ბოლოს რესურსები არაფერი არ არის, თუმცა თუ აი ამ ტრეკს ავიწევით, იმის მიხედვით რომელ სივრცეში ვიქნებით, ეს მოგცემს შესაბამის შეფარდებას. მაგალითად, თუ აი აქ ვიქნებით, აი ასე, მაშინ ეს ნიშნავს, რომ ყოველი 3 საჭმელი და კრაფტი იქნება ერთი ქულა ჩვენთვის, ხოლო თუ ზევით ავიწევით, თითო-თითოზე მივიღებთ ქულებს, რაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე აი ამ ბონუსებსაც მივიღებთ მას შემდეგ, რაც მივალთ იმ კონკრეტულ ლოკაციაზე. ხოლო აი ეს მეორე მხარე, ეს არის honor track-ი, რომელზეც ზევით ავიწევით, ამ ქულებს ყისიერად მივიღებთ და თამაშის ბოლოს ვინც ყველაზე ზემოთ იქნება, იმის მიხედვით მიიღებთ ქულებს, რამდენი თავისი ბარათი ექნება, ნუ თავის ტომის მონაწილე ყოლება დამარხული თავის ყორღანებში. მაგალითად, პირველ ადგილს ფლობელი, ანუ აქ ყველაზე ზევით ყოფი მიიღებს 15 ქულას, თუ 7 და მეტი ბარათი ექნება ამოდებული თავის ყორღანებში. მეორე ადგილზე ყოფი მიიღებს 10 ქულას, 7 და მეტ ბარათებზე. მესამე ადგილის ყოფი მიიღებს 6 ქულას, 7 და მეტ ბარათებზე. განსაზღვრავს ყველას ბონუსებს ის, თუ რომელ ადგილზე ხართ აი ამ ტრეკზე თქვენ. ასე რომ აიდოლის მარკერი ძალიან მნიშვნელოვანი არის და როგორც ვთქვით, აქ აი ამ ბონუს მიიღებს ყოველ ის მოთამაშე, რომელიც პირველი შევა. შესაბამისად, თუ მეორე ჯერ შევიდა იგივე მოთამაშე ან სხვა მოთამაშე შევიდა, ის ჩაოლებს განახორციელებს აი ამ მოქმედებას, მაგრამ მესამე მოქმედებას უნდა განახორციელებს და ჩამოვა პირდაპირ ქვემოთ. ესეც ნოუ-ჰაუა, ასე ვთქვათ, ანუ არიკეტება ლოკაცია, ნუ იკეტება ერთი, მაგრამ დანარჩენი მოქმედებები ცარიელი თავშფალი ჩება. მეორე მოქმედება ეს არის develop action-ი, develop action-ზე some labors იხდით რეალურად, ამდენჯერაც გინეთ ნიჯერ და იღებთ ერთ კულტურის ბარათს ხელში პირდაპირ. კულტურის ბარათები, როგორც ხედავთ, ძალიან ძალიან ძლიერი ბარათებია, მაგალითად ეს პირდაპირ გაძლევს საჭმის გადახდის შედეგად ქულას და კარტის აღებას დისკარდ ფაილში, ეს some crafts გაძლევთ, ეს მეგალითის ექშენის გაკეთებას გაძლევთ, ეს პირდაპირ ცხოველის აღებას, თამარხვას და კიდევ კრაფტ ამოკლედ ძალიან ბევრ კარგ რაღაცას მოგცემთ და ძალიან მნიშვნელოვნად დაგეხმარება თქვენ თამაშის განმავლობაში და პლუს რა თქმა უნდა ყველა ბარათი, აბსოლუტურად ყველა ბარათი, ისევე როგორც არნაკში, არის გამარჯვების ქულის მომტანი. აი ეს შავი ჰექსაგონში ჩასმული ქულა არის თქვენ გამარჯვების
კულას აბოლოოდ. არნაკი თქვა არ მიხსენებია, ეს თამაში იდეა 2020-ში უნდა გამოსულიყო არნაკთან და დიუნ იმპერიუმთან ერთად. ეს იყო ის პერიოდი ზუსტად, როდესაც work placement-ი და tech building-ი ერთმანეთს შეერწყა და ნუ პრინციპში მაშინ უფრო მეტად გავდა არნაკს, იმის მერე სახელმწიფოება განიცადა და ნუ პანდემიის გამო და კიკსტარტერობის გამო ეს თამაში გამოვიდა 2 წლის შემდეგ, თუმცა მე ვთვლი რომ არანაკლებ საინტერესო და ინტერაქციული იქნება რო ვიდრე არნაკია, ან თუნდაც დიუ იმპერიუმია. მოკლედ რო გავაგრძელოთ, ისევ ეს მოქმედება, მეორე მოქმედება რაც არის, იხთით იმდენ საჭმესა და კრაუდს რამდენი საჭიროა, კონკრეტული მოთხოვნები და გამომდინარე და იღებს ერთ-ერთ წმინდა ქვას. წმინდა ქვების საფასური დათმოდანილია აი აქ ამ სამ ლოკაციაზე, ანუ პირველი წმინდა ქვისთვის იხდით მხოლოდ ერთ თითოს, მეორესთვის ერთ კრაფტს და ორ საჭმეს, მესამესთვის ერთ კრაფტს და სამ საჭმეს და პლუს იღებთ ქვევით მოცემულ ბონუსებს ეგრევე და რა თქმა უნდა იღებთ აი ამ ქვებს. პირველი 4 ნაწილი ეს აი აქ ამ ხაზამდე აი აქ ჩასმული წმინდა ქვები არის პირველი ერის წმინდა ქვები, რომლებიც აღებათ შეგიძლიათ პირველ და მეორე რაუნდში. აი ამ დანჩენ წმინდა ქვებს ვერ აიღებთ სანამ მესამე რაუნდში არ გადავალთ და შესაბამისად ანუ არ გაიხსნება პლომა მათზე. აქ მოცემული არის რეალურად ის მომენტი, რაზეც შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ აქცენტირება. ამ შემთხვევაში აქ სულ ჩვენი კარვების ლოკაციაზე არის მიბმული ქულების აღების საშუალება და წმინდა ქვები მუშაობს ყოველ ეკლესიის ფაზაზე და იმის მიხედვით გეკნება თუ არა შესაბამისი მოთხოვნები და გამოყენებელი მიიღებთ ქულებს. Ну, ან რამდენ ქულას მიიღებთ მაღაზიად მნიშვნელობა. აქაც იგივე თემატურად არის უბრალოდ მაგალითად აი ეს შუა ნაწილში ეს გული გეუბნებათ რომ თუ თქვენ ეკლესიის ფაზაზე ყავთ თქვათ 7 ან მეტი თქვენი ბარათი ამოდებული თქვენი ყორგანების დასტის ქვეშ, შესაბამისად მიიღებთ 10 ქულას ყოველ ეკლიფსე რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ 20 ქულას მინიმუმ მიიღებთ თუ რა თქმა უნდა პირველ რაუნდში მოახერხეთ ის რომ 7 ბარათი ამოდეთ თქვენი ყორგანის დასტის ქვეშ. ანუ ქულების დაწერის მომენტია მოგეთ წმინდა ქვები. და ნუ თავისთავად მესამე ლოკაცია ეს არის ერთჯერადად მიიღება ერთი საჭმისა და ერთი კრაფტის. მესამე ექშენ ლოკაცია ეს არის უკვე მიგრაცია და ზედანაწილი გეუბნებათ რომ ნებისმიერ თანამდებობით შეგიძლიათ გადაიხადოთ ლეიბორი და შეგიძლიათ გადაიხადოთ კრაფტი და ჩადგათ საწყის ლოკაციაზე ერთი თქვენი კარავი და მერე ლეიბორით გადაადგილოთ ერთი თქვენი კარავი. საწყის ლოკაცია არის აი ეს ლოკაცია ცენტრში. იღებთ უბრალოდ თქვენი პლანშეტიდან აი ამ კარვებს, რაც როგორც დააკვირდებოდით, გიზდით საჭმის მარაგის მოცულობას თქვენს პლანშეტზე და სვამს საწყის ლოკაციაზე და მერე უკვე ლეიბორით გადაადგილებთ სხვადასხვა ჰექსაგონებზე, რაც იმის საშუალებას გაძლევთ, რომ იქ დაამყაროთ თქვენ კონტროლი, თითო კარავი, თითო ძალა, ასე ვთქვათ, და ეკლესიის ფაზაზე ვამოწოთ ვის უფრო მეტი ძალა აქვს იმ ლოკაციაზე და მივიღებთ შესაბამისად იმ ბონუსებს, მაგალითად ყვითელ, ანუ აი ამ ლოკაციაზე თუ თქვენ გეკონებათ უფრო მეტი ძალა, ან თანაბარი ძალა მაინც, მაშინ მიიღებთ შესაბამისად ორ საჭმეს. ანუ თუ პლანეს და ყვითელიც ერთთანაბრად არის წარმოდგენილი შესაბამისად, ორივე მიიღებს ორ საჭმეს. თუ რომელიმე ძალა უფრო მეტია, მაშინ მარტო ის მიიღებს, ვისაც უფრო მეტი ძალა აქვს ბუნებრივი. შემდეგი მოქმედება, რაც ეჯერადია, თუ გადაიხდით სამ საჭმეს და თუ თქვენ გაქვთ აი ესეთი განლაგება ზუსტად, ანუ სამკუთხედს თუ ქმნის მოკლედ თქვენი კარვები, თქონდა მეზობელ ჰექსაგონებზე თქვენ შეგიძლიათ აიღოთ სამივე კარავი და შუაში ჩადგათ სოფელი. სოფელი ამ შემთხვევაში უკვე წარმოადგენს ორ გავლენას სამივე ლოკაციაზე, რაც ამეთანხმებით ძალიან დიდი ბუსტი არის და შესაბამისად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩადგამთ ხოლმე სოფელს. ну, როდესაც ვლაპარაკობ აი ამ glacier მოდულზე, მაშინ glacier მოდულზე როდესაც თქვენ კარავის შეიყვანთ, ამოატრიალებთ შესაბამისად იმ ტოკენებს და მაგათ უკან რაღაც ეჯერადი ექშენი დაგხვდებათ, რომელიც ამუშავდება მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ჩადგით იმ გადაკვეთის წერტილებში სოფელი. თუ არ თამაშობთ glacier მოდულს, მაშინ უბრალოდ სკინულებზე ჩადგმა არაფერი არ არის, როგორც კატანში ჩადგავთ მაგალითად უდაბნოში სახს და არაფერს არ მოგცემთ, იგივე არის ყინულები ამ თამაშიც აბსოლუტურად. თუმცა ეს მოდული, ანუ გლეშე მოდული ძალიან მნიშვნელოვანი დამატებაა ჩემი აზრით და ძალიან კარგად მუშაობს. მოგეთ, სოფელი არის ორი ძალა სამივე საკონტროლებელ ჰექსაგონზე. და ნუ ერთჯერადი მოქმედება, რაც თქვენ მოყვებათ ბონუსად ამ მოქმედებაზე შეცვლისას, ეს არის რომ ერთი კარავი ჩადგით და ერთი კარავი გადაადგილეთ. თქმა უნდა აუცილებელი არის ეს ის კარავი გადაადგილოთ, რომელიც ჩადგით, თქვენ ზუსტად დამოკიდებული აბსოლუტურად ყველაფერი. ბოლო მოქმედება, რომელიც თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ, ეს არის ჰანთი, ანუ სანადირო წასვლა. ერთ ლეიბორის გადახდით თქვენ
შეგიძლია შემოიყვანოთ აი ამ დასტიდან ორი ცხოველის ბრათისული 6 ლოკაციაა და თუ 5-ია მაგალითად ერთი შემოყვანა შეგიძლიათ ხოლოთ თუ 6-ია ვერცხლის შემოიყვანთ და მე გადაიხადოთ ეთ ლეიბერ და ერთი ნაჯახი და ერთი ბარათი აიღოთ ანუ ეს მოქმედება შეგიძლიათ გააკეთოთ რამდენჯერ ადგილად იმდენჯერ შეს გადაიხადოთ თქვა 3 კრაფტი და 3 კრაფტი და 3 ლეიბერი და აიღოთ 3 ცხოველი ცხოველები როგორ ვთქვით არის თამაშის ბოლოს კულები თუმცა როგორც ხედავთ აი აქ ეჯერად ექნება თქვენ შეგიძლიათ გადმოატრიალოთ ცხოველი ჰორიზონტალურად რაც ნუ თემატურად არ წერია რომ ჭამთ ამ ცხოველს მაგრამ ნუ რეალურად ეგრე ხდება ალბათ წესებს წერია რომ გამოიყენეთ ეს ცხოველი როგორც ხედავთ ისე აღნიშნეთ თქვენ და შესაბამისად თუ თქვენ გადმოატრიალებთ ცხოველს მაშინ მიიღებთ შესაბამის ბონუსებს მაგალითად აი ეს საბრეთუთის გამოატრიალების შემთხვევაში მიიღებთ 2 კრაფტ და 2 საჭმელს აი ამ დიდი ზარმაცას გამოატრიალების შემთხვევაში მიიღებთ 1 კრაფტ და 4 საჭმელს და ასე შემდეგ მოგეთ ხედავთ თქვენ თუნდაც აი ამ ბონუსებს თავისთავად გადმოტრიალებული ცხოველები უკვე აღარ ჩავთვლება ცეტში მაგრამ საინტერესოა რომ ზოგიერთი წმინდა ქვა გაძლევთ ქულებს უკვე გადმოტრიალებული ცხოველებს მაგალითად ეს გეუბნებათ რომ თუ ყავთ 2 3 ან 4 გადმოტრიალებული საბრეთუთი ან თუ 3ჯერ გადმოტრიალეთ ბარათი ან სხვა სხვა ბარათი თქვა უნდა მაშინ თქვენ მიიღებთ 6 ქულას ან 4-ზე 10 ქულას და ასე შემდეგ ანუ შეიძლება რომ მაგაშიც გქონდეთ თქვენ სარგებელი თავისთავად. დამატებითი ბონუსი რაც არის ამ ექშენისა, ეს არის ბლაინდზე იღებთ აი ამ დასტიდან ედბარას და მოყავთ თქვენს სივრცეში, ასე ვთქვათ. მეხუთე ექშენი რაც თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ, ეს არის rest ექშენი, ანუ იღებთ თქვენ კაცუნას, სვამთ აი ესე და იღებთ დასტიდან ედბარას, ეს ნიშანი მაგას გეუბნებათ და შეგიძლიათ ერთი თქვენი ცხოველი გამოატრიალოთ გვერდზე. ასევე ეს თქვენი კაცუნა ეკლესის ფაზაზე ერთნახევარი ძალა და ახლა ჩვენ გადავდივართ ეკლექსის ფაზაზე, ანუ როდესაც ჩვენ სამივე პერსონაჟს შევიყვანთ ჩვენ ლოკაციებზე, ვამზადებთ, ვამზადებთ ეკლექსისთვის, თუ ბრათები გვაქვს ხელში დარჩენილი, შეგვიძლია რომ ნებისმიერ ოდენობით ბრათები დავდოთ სახით ქვემოთ, ისევე როგორც ეს კაცუნა დავდეთ და ეკლექსზე ეს დაგვეხმარება ჩვენ მეტი ლეიბორის გენერირებაში, ან შეგვიძლია ასე დავდოთ და დავიტოვოთ ხელში და ერთი კიდე პლუსი ამ თამაშსაც აქვს. შემდეგ რაუნდზე 5 ბარათს ზევიდან დავირიგებთ, ანუ მიუხედავად იმისა, რამდენი ბარათი გვექნება ჩვენ ხელში დატოვებული, სულ 10 ყავდეს, 5 ბარათს მაინც ზევიდან დავირიგებთ, ანუ 5-მდე არავდივართ, რაც დამეთანხმებით ძალიან დიდი ბონუსია. მოკლედ ეკლექსის ფაზაზე რამდენი ბარათი ნემდეს ჩავალაგებ აქ და ეს ბარათები მე უკვე დამეხმარება, როგორც ვთქვით, ეკლექსის ფაზაზე რაღაც ლეიბორების გენერაციაში. ანუ მაგალითად ახლა ამ წუთში მე მაქვს 1.5, კიდე 2 ბარათი ჩავდე. და როდესაც ყველა მორჩება თავისთავად ვატრიალებთ რათებს, რომლებიც ჩვენ ჩავალაგეთ ჩვენს ეკლიფსის ფაილში, ასე თქვა და ნახულობთ ვადარებთ ვის რამდენი ლეიბერ გამოუვიდა. ამ შემთხვევაში მქონდა 1.5 პლუს 1.5 მომცა კიდე ბრეივმა, ქვედანაწილი უკვე აღარ მუშაობს და ასევე ერთი მომცა კიდე აი ამ ჰანტერმა. ანუ ისო გამომივიდა 3-4 ლეიბერი, თუ ჩვენ მოწინააღმდეგე ეს უფრო ნაკლები მქონდა, სადაც ნემოვიგებთ და ეს ნიშნავს, რომ ვისაც მეტი აქვს, ის წავა ზემოთ order track-ზე შემდეგ ფლაზე ასე ვთქვათ, ისე თამაშეთ პირველი და ეს განსაზღვრავს ასევე რა ბონუსებს მიიღებს მოთამაშე ეკლექსის ფაზაზე. პირველი რაც ხდება, ვიღებთ აი ამ რიგითობის track-ის ბენეფიტებს. როგორც ხედავთ, პირველი არის მეგალითის ჩადგმა, მეგალითის ჩადგმა ხდება აქ. მეგალითის ჩადგმისას ყოველთვის ვიღებთ უკიდურეს მარცხენა თავისუფალ მეგალითს. როგორც ხედავთ, აქ გვაქვს 8 ჩვენი ფერის და 2 ნეიტრალური მეგალითი და ნეიტრალურ მეგალითს ჩადგმა შეიძლება ნებისმიერ ლოკაციაზე, მათ შორის შუა ლოკაციებზე, რომლებიც არის საწის ლოკაციები და რომლებიც რეალურად გაძლევთ იმის საშუალებას, რომ ერთი მეგალითი ჩადგმის მაგივრად 2 მეგალითი ჩადგათ, რაც ძალიან კარგი არის, როგორც თქვენ მომავალში მიხვდებით. თქვენი ფერის მეგალითები შეიძლება ჩადოთ ნებისმიერ ადგილზე გარდა შუა 4 წერტილისა, ხოლო ნეიტრალურებს შეგიძლიათ ჩადოთ ყველგან, მათ შორის ნეიტრალურ წერტილებშიც. როდესაც ჩადგავთ მეგალითს სხვადასხვა ლოკაციაზე, ბუნებრივია მიიღებთ იმ ბონუსებს, რაც თქვენ ვითახატია, მაგრამ თქვენ ასევე შეგიძლიათ რომ განახორციელოთ შემდეგი მოქმედება. თქვენ შეგიძლიათ უკვე არსებულ მეგალითებზე, ქვემოთ პირველ სართულზე არსებულ მეგალითებზე დააშენოთ მეორე სართული და ამ შემთხვევაში თქვენ მიიღებთ ქულებს უკვე კონკრეტული მეგალითების ფერის მიხედვით. მაგალითად თუ გაქვს ესეთ მდგომარეობა და დავაშენეთ სევიდან მეგალითი, ჩვენ მივიღებთ თითო ქულას ნეიტრალური ან სხვა მოთამაშის მეგალითისთვის და ორ ქულას ჩვენი ფერის მეგალითებისთვის. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ 2, 4, 5, 6 ქულას, იმის რომ დავაშენეთ მეორე სართულზე ჩვენ მეგალითი. მეგალითის ექშენი გასაგებია, გამოვინახოთ ისე ქვემოთ. შემდეგი, ანუ არის კარტ ბარათის აღება, შემდეგი idle track-ზე აწევა, craft-ი და საჭმის აღება. მნიშვნელოვანია რომ ამ თამაში
როდესაც თქვენ იღებთ რაღაც ბონუსს და არა თქვენს ფაზაზე გადაცვლის ვარიანტში, როდესაც თქვენ რაღაც ეფექტით იღებთ რაღაც ბონუსს და არ გინდათ რომ ეს ბონუსი აიღოთ, შეგიძლიათ აი ამ თანრიგით უფრო ნაკლები ღირებულების ბონუსი აიღოთ. ან მაგალითად თუ თქვენ მეგალითის აგაკეთებ აღარ გინდათ, შეგიძლიათ აიდოლ ტრეკზე ახვიდეთ. ან თუ აიდოლ ტრეკზე აღარ გინდათ ასვლა, შეგიძლიათ აიღოთ ერთი საჭმელი და ასე შემდეგ. ანუ ნებისმიერ დროს, როდესაც თქვენ იღებთ ამ კონკრეტულ ბონუსს, ამ კონკრეტულ ეფექტს. ანუ თქვენ ფაზაზე რომ უბრალოდ გადაცვალოთ რაღაც რაღაცაში, ეგრე არ შეგიძლიათ. მოგეთ ეს მივიღეთ, ამის შემდეგ რა ხდება? ნახულობთ ჩვენ ბარათებს, რომლებიც ჩვენ ვითამაშეთ ეკლიფსის ფაზაზე და მივიღებთ ეკლიფსის ფაზის ბონუსებს. ამ შემთხვევაში ბრეივი მოგცემს 1 კრაუტს, ხოლო ჰანტერი მოგცემს 1 კარვის ჩადგმის უფლებას და 1 საჭმელს. ანუ როგორც ხედავთ, თქვენ შეგიძლიათ რეალურად სულაც ეკლიფსზე გავუშვათ თქვენი ახალი შეძენილი ბარათები და საკმაოდ დიდი ბონუსები მიიღოთ, იმიტომ რომ თქვენ ხედავთ, რომ ძალიან ბევრი რამის მოცემას შეუძლიათ ამ ბარათებს ეკლიფსის ფაზაზე. შემდეგ რაც ვაკეთებთ, ნახულობთ უკვე tyrain tile-ების არეა კონტროლის მექანიზმზე გადავდივართ და იმის მიხედვით, ვისაც რა ჰექსაგონებზე ძგავთ კონტროლი, იღებთ შესაბამის ბონუსებს. ამ შემთხვევაში მაგალითად ჩვენ მივიღებთ 2 საჭმელს, 1 idle track-ზე წასვლას და კიდე 1 მეგალითის ჩასვლას, რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი ბონუსია. და ბოლოს ეკლიფსზე მუშაობს შემდეგი ბონუსები, მოდივართ ჩვენს პლანშეტზე და რაც გვაქვს თავისუფალი, იმად ვიღებთ. ანუ ამ შემთხვევაში სოფელიდან ჩადგმული გვაქვს 1 კარტა ავიღებთ. მეგალითების მოშორება გვაძლევს 1 კრაუტს, აქ უკვე მერე კიდე მოგცემ და კიდე 1 აიდოლზე წასვლას და ასე შემდეგ და პლუს ვაქტივირებთ ჩვენს წმინდა ქვებს, რაც ასევე დიდი ბონუსია. ეს არის სულ მთელი მოქმედება ამ ერთი დღის განმავლობაში აკეთებ ამ მოქმედებებს, სამი worker placement-ი, ბარათების თამაში, რესურსების ალოკაცია, მერე უკვე ეკლიფსის ფაზაზე რესურსების მიღება, ტერიტორიის კონტროლის გაკეთება, სეტის კოლექციისთვის ჩალენჯი და სულ ამით ვთავრდება მოგეთ ერთ თამაში, თამაშის ბოლოს ეს მეტი გულა ექნება თავისთავად ის გამოიმარჯვებს. ერთი რამ რაც არ მითქოს, ეს არის რესტის ეს მოდული, რომელიც გვეუბნება რომ პირველად თამაში ვინც ან რაუნდზე ვინც დაレストავს ხოლმე მიიღებს სხვადასხვა ბონუსებს, ამ შემთხვევაში მაგალითად ეს არის კულტურის ბარათის აღება. ხო და მას გააკეთებს მხოლოდ ის თამაში, რომელიც პირველად გაიკეთებს გატავა რესტზე. ამ რაუნჯი ამით რესტს უფრო მეტი ინტერესი ეძლევა ისევე როგორც ზემოთ სამ გლეიშერ ჰექსაგონებს. ხო, თამაშის ბოლოს სკორინგი მარტივია, სეტის კოლექციას ნახულობთ, აიდოლ ტრეკსზე მიროგორავთ, იმას ნახულობთ, ბარათების მოცემულ ქულებს ვითვლით და პრინციპში სულ ეგ არის მეტი არაფერი ქულებს აღვაძებს თამაშის ბოლოს. მოდი ახლა ნახოთ თან ეს მოდულები, ეს არის როგორც ვთქვით ცერემონიალ გრაუნდსი, ცერემონიალ გრაუნდსი ნიშნავს ხუთ ბარათია სულ ესეთი თამაში, რომიდან შეხავდავ დებს ერთით მეც ვიდრე მოთამაშეებს თამაშობთ, ამ შემთხვევაში სამი არის და ნებისმიერ დროს ჩვენ სულაზე შეგვიძლია რომ ავიღოთ ესეთი ბარათი და მივიღოთ ეგრევე იმის ქულები, რაც გვიწერია აქ, მაგალითად თუ ავიღე ეს ბარათი, ეს მეუბნება რომ ყოველი ერთი ჩემი კარვისთვის მივიღე 1 ქულას და ყოველი ჩემი სოფლისთვის მივიღე 3 ქულას. იმ წუთში თუ რაც მაქვს მოცემულობა, იმას გავაკეთებ, მე ავიღებ ამ ბარათს, დავადებ ჩემი ამ ყორღანის ბარათებს და ამის შემდეგ უკვე მე დასაფლავება ჩემი თამაშეებისა, ჩემი ბარათებისა უკვე აღარ შემილია. რაც ანუ ერთჯერადად ქულას მიიღებ და კარგად უნდა ქონდეს უკვე შემსებული შენი სატე ბარათები გადაგდებული უკვე თამაშიდან. რაც უდი არის თავისთავად. კენაი ფემილიარები არის დამატებითი ბარათები ძაღლების, თქვენი ერთგული ცუგა და ჯეკა და ასე შემდეგ ძაღლებისა, რომლებიც ნუ იდეაში მგლები არიან, მაგრამ ნუ მე შემდეგ უკვე ძალად გადაიქცები და ეს ბარათები კიდევ უფრო მეტ საინტერესო მომენტს ძენენ rest actions. თქვენ შეგიძლიათ როდესაც rest-ზე გადიხართ, არაიღოთ ბარათი, რომლის უფლებაც გაქვთ შეგახსენებთ აი ამ აიკონის მეშვეობით და სამაგეროდ აიღოთ ერთ-ერთი რომელიც თქვენ გინდათ აი ამ დასტებიდან. აი ზემოთ თქვენ გამოგადგებათ კონკრეტულ ლოკაციებზე გაძლევენ ნახევარ labors და თუ კონკრეტულ ლოკაციებზე გავუშვით კიდე ნახევარ labors და კიდე ერთ crafts. ანუ ყველას ერთაიგივე ძალა აქვს, უბრალოდ სხვადასხვა ლოკაციებზე გაძლევენ სხვადასხვა ძალებს. რა შეეხება აურორა ბორეალის მოდულს, აურორა ბორეალის მოდული ყველა კლანისთვის არის სხვადასხვა ბარათი და ერთჯერადის, ну, საკმაოდ საშუალო სიძლიერის ბარათებია, რომელიც თქვენ შეგიძლიათ ითამაშოთ თქვენ სტაზე და, ну, მაგალითად ეს გეოვნებათ, რომ რამდენჯერაც გამოატრიალებთ ცხოვებს, რამდენჯერაც გამოიყენებთ ცხოვებს, იმდენჯერ ორი ახალი ბარათი გამოატრიალეთ და ერთი ახალი ბარათი აიღეთო, თუმცა ჩემი აზრით ცოტა არ იყოს სუსტი ძალა სხვათა შედარებით, იმიტომ რომ რეალურად ცხოვებს გამოატრიალება ყველა ექსჩეინჯს შეგიძლიათ მხოლოდ ერთხელ, რაც ასულის ბევრი არის. ამ შემთხვევაში კი აქ გვაქვს ესეთ მომენტი, რომ ეს გეუბნება თუ სანამ ეს ბარათი ამოტრიალებულია, თუ
თქვენს ყველას, როდესაც მიიღებთ ამ ერთ-ერთ რომელიღაც ეფექტს, ეს იქნება კარვის გადაადგილება თუ კარვის ორჯერ გადაადგილება, დამატებით კიდე გადაადგილეთ ორჯერ, ანუ გააორმაგე რეალურად. Ну, ან შეგიძლიათ რომ ჩვეულებრივ გამოიყენოთ ეს ბრათები ეკლიფსის ფაზაზე. მარტივად ვთქვათ, ერთ დამატებით ბრათია, რომელიც თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ერთხელ თამაში. Могрет, сул ეს იყო თავისთავად კიდე რაღაც საინტერესო ექსკლუზივები მოყვა თამაშს, ერთ-ერთი მათგანი მაგალითად არის ეს საინტერესო ცხოველების პრომო პარათები იეტი და ალბათ თქვენიც არის საიბერტუთ სკვირელი და თავად ნაც თავისთავად ეს არის ალუზია აის ეიჯზე რაც ძალიან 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 კაია ცალსახად. Сул ეს არის მოკლედ ჩვენი endless winter-ი თავისი ყველა დამატებით და თავისი თლიანი კონტენტით. იმედია მოგეწონათ ვიდეო, თუ ასე არის, თქვათ გამოეწონათ ჩვენი არხი და ითამაშოთ მეტი ბორდგეიმები.